მოგესალმებით ეთერშია სამხრეთ სკაიპის ფოლკლორული გადაცემა „ფირის აქცენტი“. მე თემოინეს არიძე ვარ. არჩევნებამდე ერთი დღე დარჩა. დღევანდელი გადაცემაში ვისაუბრებთ კენჭისყრის დღეზე, რა რეგულაციებით ჩატარდება 2 ოქტომბრის არჩევნები, რა არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ზოგადად და რა სიახლეები არის კოდექსში. საკითხზე სასაუბროდ ჩვენ გვერდება ბორჯომის საოლქოს არჩევნო კომისიის თავმჯდომარე ლევან დევიძე. მოგესალმებით ლევან, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით თემო, მივესალმებით ფეს. მადლობა ლევან, საუბარი რომ დავიწყოთ უშუალოდ თვითმმართველობის არჩევნებზე და ავხსნათ კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს და ზოგადად ამომრჩევლებს, რას გულისხმობს თვითმმართველობის არჩევნები და ვისი ასე თქვა არჩევა მოუწევთ 2 ოქტომბერს ამომრჩევლებს. ზოგადად ნებისმიერი ეს თქვა დემოკრატიული სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი როლს წარმოადგენს ზოგადად ადგილობრივი თვითმმართველობა, ზოგადად თვითმმართველობის ფუნქცია და მისია ძალიან მოკლედ რო განმარტოთ ზოგადად როგორც ერთ-ერთმა მოქალაქემ, ეს არის ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხების მოგვარება. თვითონ თვითმმართველობა წარმოდგენილია როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობითი ორგანო საკრებულოს, ასევე აღმასრულებელი ორგანოს მერის და შესაბამისი ასე ვთქვათ აპარატის სახით. სწორედ რომ ამ ორი სტრუქტურული ერთეულის ასე ვთქვათ აკომპლექტების მიზნით იმართება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, რომლის შედეგადაც დაკომპლექტდება ასე ვთქვათ როგორც უკვე ვთქვით ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობები, საკრებულოები, თვითმმართველი თემების და ასევე არჩეული იქნება აღმასრულებელი ორგანოს უმაღლესი ასე ვთქვათ ხელმძღვანელი პირები, ქალაქის მერე. ლევან, საინტერესოა, რამდენი ბიულეტინის გადაეცემა თითოეულ ამომრჩეველს, რომლებიც იქნებიან უბანზე და თითოეული ბიულეტინი, ასე ვთქვათ, რა იქნება ამ ბიულეტინებში შესული ინფორმაცია? ვისი შემოხაზვა მოუწევთ? შესაბამისად, ამ კონკრეტული არჩევნებისთვის თითოეულ ამომრჩეველს ძირითადად გადაეცემა სამი სახის ბიულეტენი. ეს არის მერის ბიულეტენი, რომელშიც კონკრეტული კანდიდატები იქნება ჩაბუტული მერობის კანდიდატის მერობის კანდიდატობის იმ კონკრეტულ საარჩევნო ოლქში. ასევე გადაეცემა მაჟორიტარული პროპორციული ბიულეტენი. მოგეხსენებათ, რომ თვითმმართველობის არჩევნები შერეული საარჩევნო სისტემით ტარდება, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მაჟორიტარული და პროპორციული საარჩევნო სისტემით, შესაბამისად პროპორციული სახის საარჩევნო ბიულეტენებში იქნება იმ კონკრეტულ საარჩევნო ოლქში რეგისტრირებული პოლიტიკური პარტიების ჩამონათვალი, რომელთა შორისაც ამომრჩეველს მოუწევს არჩევნების არჩევანის გაკეთება და შესაბამისად მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში თითოეული ადგილობრივი მაჟორიტარული საარჩევნო ოლქის საზღვრების შესაბამისად ჩამოთვლილი იქნება მაჟორიტარი კანდიდატები. მაგალითად, ბორჯომის საარჩევნო ოლქის მაგალითზე რომ განვიხილოთ, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ჩვენ გვეყოლება მაჟორიტარული და პროპორციული საარჩევნო სისტემით არჩეული წევრები და კონკრეტულად რა ვთქვა 11 მაჟორიტარი და შესაბამისად 22 პროპორციული წესით არჩეული საკრებულოს წევრი, საერთო ჯამში ანუ საკრებულო იქნება 33 წევრისგან შემდგარი. შესაბამისად მთლიანად ბორჯომის საარჩევნო ოლქი დაყოფილია 11 ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქად და თითოეული ადგილობრივი მაჟორიტარული საარჩევნო ოლქის ასე ვთქვათ ამომრჩეველი ირჩევს საკუთარ წარმომადგენელს თვითმმართველობაში, რომელმაც მათი ხმა უნდა მიიტანოს თვითმმართველობაში და როგორც დახაზი გაუსწრდა ძალიან მოკლედ განმარტე თვითმმართველობის არსებობის ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხი უნდა მოაგვარონ ამ ადამიანებს. მადლობა. აი, უშუალოდ რომ დავიწყოთ საუბარი უკვე კენჭისყრის დღეზე, როდის იხსნება საარჩევნო უბანი და რა ხდება, ასე თქვა, რა არის პირველი ნაბიჯები უნის გახსნისას და ასევე საინტერესოა რა რეგულაციების დაცვა მოხდება COVID-ისგან უსაფრთხო გარემოს შესაქმნელად? რა არის, ასე ვთქვათ, რა უსაფრთხოების ნორმები არის მიღებული არჩევნებისთვის? რაც შეეხება თვითონ საარჩევნო უბნების გახსნას, კანონმდებლობის მიხედვით ყველა საარჩევნო უბანი იხსნება დილის 7 საათზე. დილის 7 საათიდან კენჭისყრის პროცესის, ანუ არჩევნების დაწყებამდე პერიოდში თითოეულ საუბნო საარჩევნო კომისიას აქვს განსახორციელებული კონკრეტული ასე ვთქვათ საქმიანობები, ეს არის ფუნქციების გამოვლენა და სხვადასხვა ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი საკითხები იმისთვის, რომ მოემზადონ ამორჩეულთან შესახვედრად და უკვე კენჭისყრის პროცესი იწყება დილის 8 საათზე. როგორც ისეთ 8 საათიდან 20 საათის პერიოდში ხორციელდება ზოგადად მოქალაქების მიერ მიწვიცემის პროცესი. რაც შეეხება COVID რეგულაციებს,
არა ინფექციიდან და მსოფლიოში არსებული პანდემიური სიტუაციიდან გამომდინარე ჩვენ 2020 წლის არჩევნებიც სწორედ ამგვარი რეგულაციების საშუალებით ჩავატარეთ, რამაც შეიძლება ითქვას, რომ მინიმუმამდე დაიყვანა ასე ვთქვათ გავრცელების ასე ვთქვათ საფრთხე და ეს კონკრეტული ასე ვთქვათ წინა არჩევნების მაგალითზე შეიძლება განვიხილოთ. წინა არჩევნების მაგალითმა ასევე რაღაც გარკვეული დამატებითი სიახლეებიც ასე ვთქვათ განაპირობა 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის. რა რეგულაციები იარსებებს ზოგადად საარჩევნო უბანზე? უბანზე იქნება წარმოდგენილი გავყოთ ორ ნაწილად ზოგადად დაცვის მექანიზმები. ერთი ეს არის კოლექტიური დაცვის საშუალებები და მეორე ეს არის ინდივიდუალური დაცვის საშუალებები. რაც შეეხება კოლექტიური დაცვის საშუალებას, ეს არის დეზობარიერი, რომელიც ყველა საარჩევნო უბანთან იქნება განთავსებული და შესაბამისად სპეციალური სითხით დამუშავებული, რომელიც გამორიცხავს ასე ვთქვათ და ამცირებს რისკს ზოგადად ვირუსის იმ კენჭისყრის შენობაში და ოთახში მოხვედრის. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ასე 2020 წლის არჩევნებზეც იყო და თალსაც იქნება, ეს არის სპეციალურად დამატებითი თანამშრომლის ყოლა თითოეულ საარჩევნო უბანზე, რომელიც აღჭურულია შესაბამისი ეკიპირებით, ინდივიდუალურ დაცვის საშუალებებით და სხვა საშუალებებით, რომლის საშუალებითაც ხშირად შეხება ზედაპირების დამუშავებას ახორციელებს დღის განმავლობაში, კენჭისყრის დღის განმავლობაში, მინიმუმ 3 საათში ერთხელ, ასევე კენჭისყრის წინა დღეს და კენჭისყრის მომდევნო დღეს. ეს შეიძლება განხორციელოს როგორც კოლექტიური დაცვის საშუალება, შეიძლება ინდივიდუალური დაცვის საშუალება. ინდივიდუალური დაცვის საშუალებები არის გათვალისწინებული გამორჩევლისთვის და ზოგადად კენჭისყრის არჩევნებში მონაწილე ყველა სხვა ჩართული მხარისთვის. უნებრივია საუბრობთ არჩევნო კომისიის წევრებისთვის, ეს არის სამთავრო ფარი, პირბადე, ხელთათმანები, ეს არის ვთქვათ ყვა სხვათა უფლებამოსილი პირები, რომელიც შეიძლება კენჭისყრის შენობაში იმყოფებოდნენ, მათთვის ასევე გათვალისწინებულია ჯერადი პირბადეები, ინდივიდუალური გამოყენების საწერკალმები ამორჩევლებისთვის და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები ზოგადად თავისი არსებითი მასშტაბური ღონისძიებაა, ასევე საკმაოდ მასშტაბური ასე ვთქვათ პრევენციული ღონისძიებებია. გეგმილი, რომელიც ლევა როგორც ვთქვით, აი უბანზე მისვლა ამორჩეული საოცრებლად მოუწევს თერმოსკრინინგის გავლენს, ხო? რა შეიძლება თერმოსკრინინგს? სწორედ შენიშნეთ, მე მათავაში მოძრავად კითხე წეხან ამორჩე, მადლობა ამ კითხვისთვის. თერმოსკრინინგს ექვემდებარება კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე ყველაპირი გარდა ამორჩეულის. ამორჩეულისთვის არ არის დათქმა, რომ მან უნდა გაიაროს თერმოსკრინინგი ან ტემპერატურის კონტროლი, მაგრამ დაწყებული კომისიის წევრები, ყველა კომისიის თანამშრომლები, საარჩევნო ადმინისტრაციის ყველა თანამშრომელმა, რომელიც იმ კონკრეტულ საარჩევნოა, მედიის ყველა წარმომადგენელმა, ადგილობრივი და საერთაშორისო დამკვირვებელი ორგანიზაციის დამკვირვებლებმა და სუბიექტის წარმომადგენლებმა უნდა გაიარონ აუცილებლად თერმოსკრინინგი, უნდა მოხდეს მათი ასე ვთქვათ ტემპერატურის კონტროლი. და მინდა გითხრათ, რომ ცხელების აფიქსირების შემთხვევაში თავცახად დადგენილი ნორმების მიხედვით ირი ექონდებარება ხელმეორედ გადამოწმებას, ასე ვთქვათ, ტემპერატურის გადაკონტროლებას და გადაკონტროლების შემდეგ ტემპერატურის 37-ის დაფიქსირების შემთხვევაში პირს, ასე ვთქვათ, ეგრძელება კენჭისყრის ოთახში შესვლა. თუმცა თუ ასეთი შემთხვევა მოხდება და ამის გამო მაგალითად სუბიექტის წარმომადგენელი ან რომელიმე კომისიის წევრი, ასე ვთქვათ, რომელიმე პარტიის მიერ დანიშნული კომისიის წევრი კენჭისყრის ოთახში ასე ვერ მოახერხებს კანონმდებელმა და ამ შემთხვევაში საარჩევნო ასე ვთქვათ ადმინისტრაციამ და ცესკომ ამ სუბიექტებს უფლება და შესაძლებლობა მისცა, რომ იმავე დღესვე ჩაანაცვლონ თავიანთი წარმომადგენელი იქნება თუ პრი ახლა დანიშნული, რომელსაც უფლება ექნება, რომ მივიდეს საარჩევნო უბანზე და წარმოადგინოს შესაბამისი სუბიექტის ინტერესები ან მიიღოს მონაწილეობა ზოგადად არჩევნების პროცესის ორგანიზებაში, როგორც ლევან, როგორც წინა არჩევნებში და ასე თქვა, როგორც წესია, ასევე ამორჩევლების შემოწმება მოხდება მარკირების სითხეზე და ასევე, როდესაც როგორც ვიცით, ამორჩეული როდესაც იქნება უბანზე, მათ გადაეცემათ ასე თქვა ერთჯერადად მიცემული კალმები, რომლებიც ისე უკავნა დააბრუნონ მათთვის ასურველი სუბიექტების შემოხაზვის შემდეგ. საი მუდმივად არის ხოლმე საუბარი, რომ ზოგიერთ ამორჩეულს არსურს მარკირების სითხის გაკეთება. კიდევ ერთხელ რომ გავამოწოთ, შეუძლია თუ არა მამრჩეულს რომ გააკეთოს არჩევანი, გაიკეთოს თუ არა ის მარკირების სიტყვას? მოკლედ ჩვენ მაინც ამ კითხვიდან გამომდინარე ვეხებით ზოგადად კენჭისყრის პროცესის მიმდინარეობას და იმ ეტაპებს, რომელიც ზოგადად ამორჩეულმა კენჭისყრის შენობაში მისვლის შემდეგ უნდა გაიაროს.
ამდენად მოდი ეს თლიანობაში ერთად რომ წარმოადგინოთ ეს პროცესი, მაინც დავიწყებთ სწორედ მარკირების შემოწმების პროცედურით, თუმცა დახურჯელებს პირველი ასე ვთქვათ კომისიის წევრი, რომელსაც ნაკადის მონტესრიგებელი ქვედა, რომელიც ყველა მოხჩევალს ხდება სარჩუნობის შენობის შესასვლელი. ნაკადის მონტესრიგებელი კომისიის წევრი არამხოლოდ მარკირებას უმოწმობს ამორჩევალს, არამედ მიუთითებს, რომ დაიმუშაოს ხელები სპეციალური სიტ პრევენციის მიზნით და ასევე იდენტიფიცირების მიზნით, მის მიერ წარმოქმნილი დოკუმენტი არსებობ ფოტოს და შედარების მიზნით, სწავს ამორჩევალს დროებით მეფას პირდაპირ. ჩვენ ადრე გქონდა მაგალითად პანდემიამდელ პერიოდში კანონმდებლობები ამბობდა ესეთ რამეს, რომ თუ ამორჩევალს აღენიშნავ მარკირება, ის ვირშევა მეტის ქვეშენობაში, მაგრამ ამ ნორმას კიდე დაემატა ერთი, თუ ამორჩეველი ხელების ამორჩევაზე უარს თქვის ამ პირბადეს დროებით არ მოიხსნის, ესეც არის საფუძველი იმით, რომ ნაკადის მომწესრიგებამა ასეთი კატეგორიის ამორჩეველს არ მისცეს უფლება კენჭისყრის პროცესის გაგრძელებას. თუ ეს ყველა პროცედურა წარმატებით გავიარეთ, უკვე ამორჩეველი მიდის რეგისტრატორ კომისიის წევრთან, რეგისტრატორი კომისიის წევრი კიდე ერთხელ სიაში მისი მონაცემების მოძებნის შემდეგ შედარების მიზნით და იდენტიფიცირების მიზნით კიდე ერთხელ ქოც ამორჩევალს მოიხსნას პირბადე და თუ ის უარს იტყვის ამ შემთხვევაში, მას ასევე უარი ეთქმება ზოგადად პროცედურის გაგრძელებაზე, მაგრამ მოდი განვიხილოთ უკეთესი ვარიანტი, როდესაც ამორჩეველი იხსნის პროექტ პირბადეს. პირველი, რასაც რეგისტრატორი შთავაზობს, ეს არის სწორედ მარკირების პროცედურა. მარკირების პროცედურა ეს არის პროცედურების გაგრძელების შესაძლებლობა ამორჩეველის. ამორჩეველის მხრიდან მარკირებაზე უარი ავტომატურად ნიშნავს უარს ზოგადად კენჭისყრის პროცესის მონაწილეობაზე და შესაბამისად ასეთ ამორჩევალზე შესაბამისი სახეობისა და რაოდენობის ბიულეტინები არ გაიცემა. თუ ის მარკირებას გაიკეთებს, უკვე რეგისტრატორი ხელმოწერის მიზნით ამორჩეველს მიუთითებს აიღოს ინდივიდუალური მოხმარების საწერი კალამი თავისივე ხელით და ამავე საწერი კალმით მან უნდა გააკეთოს არჩევანი ფარული კენჭისყრის კაბინაში. რა შეეხება იმ ინდივიდუალურ გამოყენების საწერ კალამს, ყველა უბანზე განთავსებულია სპეციალური დახურული კონტეინერი ისევ პანდემიიდან გამომდინარე, სადაც ამორჩეველს შეუძლია მოათავსოს მიცმიერად ასე ვთქვათ გამოყენებული საწერ კალამი, თუმცა არის შემთხვევები, რომ ამორჩეველს მაინც ამოხსოვრობენ ხოლმე საწერი კალამი. ჩვენ ყოველ შემთხვევაში მაინც თავაზობთ მათ, რომ ეს საწერ კალამი ინდივიდუალური გამოყენებისა და მოათავსონოს ორ განთავსებულ კონტეინერში. ლევან, როგორც ვიცით, აი მიმდინარე არჩევნებზე, წინ არჩევნებზე განსხვავებით, ასე თქვა, იმ კაბინაში, სადაც ამომრჩეველმა უნდა მიიღოს ხმა, აღარ იქნება ჩამოფარებული ფარდები. ბუნებრივია, ესეც არის პანდემიისგან განპირობებული, ეს არის სპეციალისტების მიერ, ასე თქვა, შემოთავაზებული გამოცავალი, როდესაც ფარდა, რომელიც იქნებოდა ყველაზე ხშირად შეხედვადი ზედაპირი, რომლის გამოჩენას იქნებოდა შეუძლებელი, მეტად მოგეხსენებათ, რომ ყველა ამორჩეველს უწევდა შეხება ფარდასთან, რომელიც ჩამოფარებული იყო. თუმცა, ასე ვთქვათ, სპეციალისტების, ასე ვთქვათ, რჩევის გათვალისწინების კომპენსირება მოხდა შემდეგნაირად, რომ ყველა საარჩევნო უბანში საარჩევნო კაბინა, ანუ ფარული კენჭისყრის კაბინა მიბრუნებულია კეთისკენ ისე, რომ მაქსიმალურად იყოს დაცული ამორჩევლის ნიბის ფარულობა. თვითონ რაც შეეხება ზედაპირებს, სადაც ამორჩეველი ახორციელებს მის ასე ვთქვათ კონსტიტუციურ უფლებას, აქტიურ საარჩევნო უფლებას და ხაზავს მისთვის სასურველ კანდიდატებს, იმ ზედაპირების დამუშავება დღის განმავლობაში ხდება რამდენიმეჯერ სპეციალური სიტყვით, იმისთვის რომ არ მოხდეს ხშირად შეხებადი ზედაპირიდან ინფექციის გავრცელება. ლევან, გარდა ასე თქვა ამომრჩევლებისა და კომისიის წევრებისა, უმაზე ბუნებრივია იქნებიან დამკვირვებლები და ზოგ შემთხვევაში ჟურნალისტებიც ადგილზე. საინტერესოა, თუ ვრცელდება რაიმე სახით თქვა დამატებითი რეგულაცია ან რა რეგულაციების დაცვა მოუწევთ ზოგადად ამ გარდა კომისიის წევრებისა სხვა პირებს უბანზე ყოფნისას. ჩვენ ძალიან მოკლედ ვისაუბრეთ, მაგრამ კიდე ერთხელ რომ შევაჯამოთ ზოგადად, რა რეგულაციები არსებობს ზოგადად კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე პირებთან მიმართებაში. მოგეხსენებათ, რომ გარდა კომისიის წევრებისა, მათ შორის ენკომის წარმომადგენლებიცა, კენჭისყრის პროცესის დაკვირვების უფლება გაქვთ ვენ მედიას, დაკვირვების უფლება აქვს ადგილობრივ და საერთაშორისო დამკვირვებელ ორგანიზაციებს და ასევე შესაბამისი საარჩევნო სუბიექტის თითო წარმომადგენელს ერთდროულად ერთ და იგივე საარჩევნო უბანზე.
როგორც უკვე ვთქვით, ყველა ეს პირი ექვემდებარება სავალდებულო თერმოსკრინინგს, ანუ სავალდებულო ტემპერატურის გადამოწმებას კენჭისყრის შენობაში შეცვლამდე. გარდა ამისა, მათთვის სავალდებულოა მთელ დღის განმავლობაში ატარონ ინდივიდუალური ეს თვალების პირადი დაცვის საშუალება პირბადე, პირბადის მოხმარების წესების გარღვევა შესაძლებელია გამოიწვიოს ამ პირის მიმართ შესაბამისი მითითების მიცემა და იმ შემთხვევაში თუ პირი ამ მითითებას და კანონის შესაბამის მითითებას არ გაითვალისწინებს, შესაძლებელია მიღებული იქნას გადაწყვეტილება აღნიშნული პირის კენჭისყრიდან გაძევებასთან დაკავშირებით. ერთადერთი რეგულაციები სწორედ ეს არის, რაც ზოგადად ასე ვთქვა, ეხება არჩევნებში, არჩევნების მონიტორინგისა და დაკვირვების პროცესში ჩართულ მხარეებს. თუმცა არ არის არიფიქროთ რომ მხოლოდ შეზღუდვები და ვალდებულებები არსებობს, საარჩევნო ადმინისტრაცია მაქსიმალურად ხელს უწყობს პირებს იმაში რომ მათ უმოხო უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავის ფსიქოლოგიას და სიცოცხლის უსაფრთხოება, რისთვისაც ჩვენ მაგალითად მათ საჭირო შემთხვევაში თავაზობთ იგივე ინდივიდუალური გამოყენების საწერკალებს და ბუნებრივია თავაზობთ ინდივიდუალური მოხმარების ასე ვთქვათ პირბადესაც გარდა იმ კოლექტიური დაცვის საშუალებებისა, რომელზეც უკვე მეგეცაუბრეთ და რომელიც ბუნებრივია მიმართულია როგორც ამორჩევლის, ასევე არჩევნებში ჩართული სხვა მხარეების ჯანმრთელობის დაცვის დაცვაზე და ზოგადად ორიენტირებული ამ. მადლობა ლევან, გარდა ამ თქვათ ამ საარჩევნო პროცესის უბანში მიმდინარე საარჩევნო პროცესის უბნის გარეთ მიმდინარე პროცესებზეც მოხდება დაკვირვება და როგორც ვიცით საარჩევნო კოდექსში შესაბამისი ცვლილებებია შესული, მათ შორის არის ის რომ უბნიდან ასიმეტრიის შორებით დაუშვებელია ამომრჩევლების სიების ასე ვთქვათ აღრიცხვა, ასევე საარჩევნო აგიტაციების ჩატარება, აი კონკრეტულად რომ მოგვიყვეთ აი ამ ახალ რეგულაციებზე, რომლის დაცვაც მოუწევთ ასე ვთქვათ ადგილზე მისულ პირებს თუ საარჩევნო სუბიექტებს არჩევნების დღეს. რაც შეეხება კანონში განხორციელებულ ცვლილებას, ჩვენ 2020 წლისთვის მსგავსი ტიპის ჩანაწერი უკვე უნდა საარჩევნო კოდექსში, არსებობს 25-მეტრიანი დათქმა, რასაც დაემატა დამატებით რეგულაცია, კერძოდ 100 მეტრის რადიუსზე ამორჩეული შეფერხება, აღრიცხვა და ასე შემდეგ, და განსაზღვრა შესაბამის უფლებამოსილი ორგანოს, რომელსაც ამაზე კონტროლი განახორციელოს. ეს დათქმა შეიძლება განვიხილოთ როგორც არჩევნების თანდევი პროცესი, მაგრამ კენჭისყრის პროცესისგან დამოუკიდებელი პროცესი. შესაბამისად საარჩევნო კომისიის საუბნის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს ვერ ექნება რეაგირება ამ კონკრეტულ შემთხვევაზე. თუმცა როგორც უკვე გითხარით, თუ იქნება შესაბამისი ფაქტი, არსებობს შესაბამისი კომპეტენტური ორგანო, რომელმაც ბუნებრივი ამ პროცესს და ამ ასე ვთქვათ კვირდებაზე უნდა მოახდინოს სათანადო რეაგირება. და როგორც ვიცით, დარღვევის შემთხვევაში გამოიტან მოხდება სამართა დარღვევის ოქმის შედგენილი შესაძლებლობა. აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არის ადმინისტრაციული, დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევა და შესაძლებელია ასეთი ფაქტის ადგილის და ასეთი ფაქტის შემთხვევაში ბუნებრივია პირის მიმართ შედგება ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა ოქმი, რომელიც შესაბამის მუსიკ ორგანოს უნდა გადაიქცეს ამ შემთხვევაში, რომელიც საბოლოო გადაწყვეტილებას და ვერდიქტს ამ კონკრეტულ მომენტებთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, ზოგადად ეს ასე ვთქვათ რეგულაცია, რომელიც შესრულებადია და დარწმუნებული ვარ, რომ დადებითად იმოქმედებს ზოგადად საარჩევნო გარემოზე, თუმცა როგორც გითხარით, ეს უშუალოდ ეს პროცესთან შემდგომში პროცედურული თვალსაზრისით ამბობ, ალბათ ნაკლებად შემდგომში და ნაკლებად გავლენის მომხდენი და ასე ლევან, თუ შეიძლება კიდევ ერთხელ გავუსვით ხაზი, რომ ასე ვთქვათ, ასიმეტრიის რადიუსზე არ შეიძლება სხვადასხვა ადამიანების დაჯგუფებების ასე ვთქვათ ყოფნა ტერიტორიაზე, ასევე საარჩევნო ასე ვთქვათ სააგიტაციო მასალის გავრცელება და სხვა პარტიული ნიშნების ასე ვთქვათ უბნის ტერიტორიაზე მიკრა ან გამოფენა ან თუნდაც ჩაცმა გარკვეული დანის ამოსის. კეთილი, მოკლედ კიდე ერთხელ რომ გითხრათ, ანუ საარჩევნო კოდექსის შესაბამის მუხლში არის 55 მუხლში განხორციელებული ცვლილების შესაბამისად 25 მეტრიანი ასე ვთქვათ დისტანციას კენჭისყრის შენობიდან არის დადგენილი იმისთვის, რომ ამ რადიუსში ამ დაშორებულ აკრძალული აგიტაციო მასალების ასე ვთქვათ განთავსება და რაც შეეხება ასიმეტრიის მანძილზე, ასე ვთქვათ ამორჩევლის ფიზიკურად გადაადგილების შეფერხება ასევე დაუშვებელია, ასევე დაუშვებელია კითხვის დღეს
ამავე დისტანციიდან ადამიანების შეკრება და ამორჩევლების აღრიცხვა. რაც ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვამბობ, რაზე რეაგირებაც არ წარმოადგენს თვითონ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის კომპეტენციას და შეუძლებელია კენჩის შეუდგენ 100 მეტრის ან 25 მეტრის რადიუსზე მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. რაც შეეხება ხსენებულ სააგიტაციო მოცემულობას, კანონის მიხედვით ამოხსნას ქონდებარება კენჩის ხის დღეს, თუის გადავწდება ასე ვთქვათ სარკენჩის შენობიდან 25 მეტრის რადიუსზე, რაც შეეხება ჩაულებრივ მოქალაქეების შეკრება, ასე ვთქვათ, ეს ჩაულებრივ მოქალაქეების შეკრება ბუნებრივია ამის აკრძალვას, ალბათ ის ნორმა არ გულისხმობს, თუმცა ნორმის ვთქვათ, ნორმაზე რეაგირება, როგორც უკვე გითხარი, და ამ დადგენილ წესზე რეაგირება წარმოადგენს შესაბამისი კომპეტენტური ორგანოს უფლებამოსილებას და საბოლოო გადაწყვეტილების მიღებას, ასე ბუნებრივია ადმინისტრაციული კონტროლის დარღვევის ოქმის შედგენაზე ამ პირით თუ არის მასთან დაკავშირებით ამ წესზე. ლევან, ასევე რომ უკვე ჩვენს მაყურებელს, როგორც ვიცით, მიმდინარე არჩევნები უკაცრავად მიმდინარე არჩევნებზე ასევე მოხდება ვიდეო რეგისტრატორების საშუალებით ხმის დათვლის პროცესის დაფიქსირება, რომელიც ასევე შემდეგ, როდესაც საოლქო საარჩევნო კომისიებში გადაიგზავნება ეს შეჯამებული ოქმები, ამისი ლაივ ტრანსლაციაც მოხდება საზოგადოებისთვის. რო დაგეთანხმებით, ესეც არის სიახლე ამ კონკრეტული არჩევნებისთვის. ეს ასე ვთქვათ, სპეციალური დადგენილება მიიღო საოლქო საარჩევნო კომისიამ, რომელიც მიხედვით ხმის დათვლის აკენჩის შედეგების პროცესების ვიდეო გადაღება, ვიდეო ფიქსაცია მოხდება. ეს ასე ვთქვათ, ვიდეო ფირი, რომელიც უწყვეტ რეჟიმში დაფიქსირებს ამ ასე ვთქვათ, პროცესს გადაეცემა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომელიც თავის მხრივ ამ ასე ვთქვათ პროცესს ვიდეოზე დაფიქსირებულს განათავსებს ასე ვთქვათ ინტერნეტ სივრცეში და ის ღენიცაც რომ იქნება ბუნებრივია ნებისმიერ დაინტერესებული პირის. ამიცოდ მინდა გითხრათ, რომ საარჩევნო ადმინისტრაციამ ზადარი ჩვენ საარჩევნო უბნებს გადავეცით შესაბამისი ტექნიკური საშუალებები და გარდა ტექნიკური საშუალებებისა ბუნებრივია მას შესაბამისი სწორნა და უნარჩვევების არსებობაც ჭირდებოდა საარჩევნო უბანზეც. ამიცოდ იგივე დადგენილებით განსაზღვრული წესით გამოვავლინეთ სწორედ რომ პარტიების მიერ დანიშნული კომისიის წევრები, რომელთაც ექნებათ უფლება და შესაძლებლობა და გარკვეულ მოვალეობაც იმის, რომ მიადევნონ თვალყური ამ პროცესს, იმისთვის, რომ კიდევ უფრო სანდო და გამჭვირვალე იყოს ზოგადად ეს პროცესი. და როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, აბსოლუტურად გეთანხმებით შემოჯამებელი ოქმებით და სხვა დოკუმენტაციის საოლქო საარჩევნო კომისიის დახმარების შემდეგ აღნიშნული, ასე ვთქვათ, ვიდეო ფიქსაცია, ანუ ვიდეო გადაღებისთვის განკუთვნილი აპარატურაც დაბრუნდება საოლქო საარჩევნო კომისიას და ჩვენი ცხრი გადავცემ ცენტრალურ კომისიას, უზრუნველყოფს ამის ტექნიკურ, ასე ვთქვათ, ამუშავებას და ინტერნეტზე. მადლობა ლევან, ფაქტობრივად ეს იყო ასე ვთქვათ ყველა კითხვა რაც მე მქონდა, თუ რა იმას დამატება გსურთ და პროცესთან მიმართებაში თუ არა შეგვიძლია დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. დიდი დავამატებ, მადლობა ინტერესისთვის, მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა იმ მედია ზოგადად თქვენ კონკრეტულად და ზოგადად ყველა მედია საშუალებას, მათ შორის ბორჯომის მოკომენტაცია პრესა და მასობრივი ფორმატის საშუალებების წარმოადგენს, რომ საშუალებას გვაძლევს, რომ ამორჩევლოს მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ზოგადად სიახლეებთან დაკავშირებით, კენჩისხის პროცესთან დაკავშირებით და შესაბამისად ისე და ისე შემძლე გამოვიდა ერთი რამე, თავი ის თქვა დევიზი ამ კონკრეტული არჩევნების არის ჩვენ ერთად ვატარებთ არჩევნებს და ამის თვალსაჩინო გამოხატულება, ასე თქვა თქვენი ჩართულობა და თქვენი ინტერესი ზოგადად იმ სიახლეების მიმართ რაც გამდებლობა და მე ჯანმრთელობას და წარმატებას ვუსურებ გამორჩეველს და ჯანმრთელობას და წარმატებას ვუსურებ ყველა კანდიდატს. მადლობა. მას ვისურვებ თქვენ საინტერესო გუნდსაც. მადლობა დიდი. ჩვენს მაყურებელს შევახსენე, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, საუბრობდით 2 ოქტომბრის არჩევნებზე, კენჩის დღეზე რა რეგულაციებით ჩატარდება 2 ოქტომბრის არჩევნები და რა არის საზოგადოდ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. ამ საკითხებზე სასაუბროდ ჩვენ გვერდობა და ბორჯომის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ლევან დევიძე, მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში ჩართვისთვის. ჩვენს მაყურებელს კი კვლავ შევახსენებ, რომ შემოგერთებით მომდევნო კვირას ახალი თემით ნახვამდის.